უნდა რუსეთისთვის მიუღებელია სახელმწიფოებრივი საქართველოს სახელმწიფოებრივი სუვერენიტეტი და ის თავისი ამოცანად თვლის, რომ სწორედ თქვენ სწორედ ბრძანეთ. ეს იყოს კორუმპირებული, სისტემურად მოშლილი, კორუფციული პირამიდის მიერ მართული ქვეყანა, რომელსაც არ გააჩნია არც საგარეო პოლიტიკა და არც ფუნდამენტურად მნიშვნელოვანი საშინაო პოლიტიკა, რომელიც შეიძლება გულისხმობდეს დემოკრატიზაციას ან მოდერნიზაციას, ხო? მისთვის მისაღებია კორუმპირებული ტიპის სახელმწიფო, რომელზეც მას სრული გავლენა ექნება და ადგილობრივ მართველ, ასე ვთქვათ, ამ კორუმპირებულ პირამიდას ექნება თავისუფლება იმისი, რომ ძარცვოს თავისი ქვეყანა. ამ ტიპის სახელმწიფოებით თავის შემოფარგლ გულას ცდილობს რუსეთი და სწორედ ეს არის მისი სტრატეგიული ამოცანა, რომ ეს ყველა ქვეყანა იყოს სუსტი, მასზე დამოკიდებული და სახელმწიფოებრივად შეუმდგარი. აი ეს არის მისი ამოცანა და მეგობრებისგან განცალკევება და მეგობრე იზოლირება ამ ქვეყნების საზოგადოებაში მძიმე აპირისპირების და შუღლის გაღვივება ამ საზოგადოებაში მუდმივად აი ამის კულტივირება ამ შუღლის, რომ საზოგადოება ვერასოდეს ვერ მოახერხოს და ფოკუსირება ვერ მოახდინოს დიდ ეროვნულ ამოცანებზე და იყოს მუდმივად ერთმანეთთან რაღაც დავის და ჩხუბის რეჟიმში. აი ეს არის რუსეთის ამოცანა და ხშირ შემთხვევაში ის ამოცანები, რომელიც აქ ქართული ოცნების ხელისუფლება ძალიან თანხმედრაში, ჩვენ ხედავთ, რომ ძალიან ხშირ შემთხვევაში ამის თანხმედრას აქ ადგილი. აი ძალიან სამწუხაროა ეს ამბავი, იმიტომ რომ საქართველოს სუვერენიტეტის დაკარგვა ასეთი ფორმით არის ძალიან სერიოზული საფრთხე და ძალიან დიდი რისკი. ეს არის ძალიან სერიოზული უსაფრთხოების გამოწვევა და ჩვენ სახელმწიფოებრივისთვის დიდი მუქარაა ჩვენი სახელმწიფოებრივი